ჩვენ ახლა უნდა ვისაუბროთ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის საეკლესიო არქიტექტურის ხაზარის დაზგური და მონუმენტური ხაზარის რესტავრაციის ფაკულტეტის შესახებ. ფაკულტეტის დეკანი, პროფესორი, უბრალოდ ხაზარისა და რესტავრაციის კათედრის გამგე პროფესორი მერაბ ბუჩუკური არის ჩვენი სტუდიის სტუმარი, ასევე პედაგოგი ლაშა ვანიძე და მეოთხე კურსის სტუდენტი, უბრალოდ უკვე კურსდამთავრებული თამაზ ბიჭიკაშვილი. ძალიან დიდი მადლობა ყველას, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. ფაკულტეტის შესახებ გვინდა რომ ვისაუბროთ, ბატონო მერაბ, თქვენთან მიქნება პირველი შეკითხვა. ზოგადად რომ გააცნოთ ჩვენს მაყურებელს ფაკულტეტი, რომელსაც არაერთი მიმართულება აქვს. სანამ უშუალო თქვენს კითხვაზე გავწერდი პასუხი, მეც მინდა შემოგიერთეს ძალიან დიდი წარმატებას, საკუთველია. რაც ახლა დღეს სქის კაპილაში ხდება და როგორც ვთვით დაგეგმილია, როგორც თქვენ ზედა თქვენ, მე გვინდა პეტრეს ტაძარში, ფილოსოფიო მოყურა და წარმოჩინდა ჩვენი ძალიან მაღალი კულტურა, დაწუნებული ვარ და ამას მიიღებენ ისე, როგორც იმსახურებს ქართული ეკლესია. საპატრიარქოს განსაკუთრების სასიამოვნო, როდესაც საპატრიარქოს ეგიდით, ესე თქვათ, ეს მომღერლები არიან, თუმც სხვაგანაც არ გვაკლია სხვადასხვა სფეროში, ხო? კარგი. ეხლა შეეხება უშუალოდ ჩვენი თემა, რა თქვენ ბრძანეთ. მოგახსენებთ, რომ ჩვენ წარმოადგენთ, როგორც გაღნიშნეთ, ერთ-ერთ ფაკულტეტს. ამ ფაკულტეტზე ძირითადად ისწავლება სამი პროგრამა. ეს არის ხუროთმოძღვრების, რომელიც არ გავჩერდა, არ შევჩერდა, იმიტომ რომ ცალკე თემა და მისი ხელმძღვანელები საუბრობენ მომავალში. მე წარმოადგენ ამ ფაკულტეტზე ორი კათედრა არის ჩვენთან გაერთიანებული. ამ ორ კათედრაზე ნიშნავს, რომ ორი პროგრამა. ეს არის ხაწერის, რომელსაც ჩვენი ფაკულტეტის დეკანი მამა იოსებ ვანიძე ხელმძღვანელობს და მეორე მიმართულება არის პროგრამის, ეს გახლავთ მონუმენტური ხაწერის რესტავრაცია. უბრალოდ როგორ არის, ის საზოგადოებაში გავრცელებულია ხოლმე, რაი ფრესკების რესტავრატორები იზრდებიან. მოდი ესე ვთქვა, ჩვენ სადაც ვიტყვით მონუმენტური ხაწერა, იგი უცნობ ფრესკა ან კედლის მხატვრობის ერთია. ხო, ეხლა შეეხება ამ პროგრამაზე ძირითადი ჩვენი სასწავლო პროგრამებია. ეხლა ვისაუბრე ამ ორ პროგრამაზე. ამოსავალი საყრდენი, უბრალოდ ეს არის თეოლოგიური სწავლება. ხალხს იმიტომ უსვამ, რომ ესე სასულიერო აკადემიაში, სწორედ სასულიერო აკადემიაში უნდა იყოს ეს სასწავლება, ეს პროგრამები, ეს მიმართულებები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ შეიძლება ეკლესიაში მსახურობდე, ეკლესიაში რესტავრაციას აკეთებდე, იმ სიწმინდეებს, რასაც ქვიან გამოსახულებების კერმა ხატი თუ მონუმენტური ნიმუშები და არიცოდე თუ რა სიუჟეტებია, თუ რას ნიშნავს. ესო ჩვეული მხატვრობა არ არის, არა? ხო, და ამიტომ ძირითადად საფუძველი მე უკვე მოგახსენებთ, რესტავრაციაზე ვსაუბრობ, ხაწერაზე ბატონ ლაშა ისაუბრებს და შეეხება მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ხაწერა, იმიტომ რომ ხაწერის რესტავრატორები არიან. ამიტომ როგორც თეოლოგია, ასევე ხაწერა, ასევე რესტავრაცია განუყოფელი ერთობაა მთლიანად და წარმატება ჩვენ უკვე დავინახეთ, რამდენად წარმატებული იყო დიპლომების დაცვა ორივე მიმართულებით, როგორც რესტავრაციაზე, ასევე ხაწერაზე და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, როცა მას ესწრებოდა ამ ბალავერდელი მიტროპოლიტი, როგორც საპატრიარქოს ხელოვნების რესტავრაცია და არქიტექტურის საბჭოს თავმჯდომარე და ასევე მამა გიორგი პროტოპრესვიტერი, რომლის იმედის მუდმივად ვაგოდ, რომელიც ეს დიდი თანადგომა ყოველთვის ხომ და ეს შედეგიც სწორედ მის ერთ-ერთ მის დამსახურება, რასაკვირველად ჩვენ პედაგოგებთან ერთად. ეხლა შეეხება ამ სწავლების ცოტა ოდნავ შეიძლება რა თავისებურებებით გამოირჩევა ამ ფაკულტეტის სხვადასხვა მიმართულება? ეს არის რესტავრაციის მიმართულება, ხაწერის მიმართულება, ხუროთმოძღვრების, ანუ არქიტექტურის, აი არქიტექტურის მიმართულებაზე ჩვენ ოთხშაბათს ვისაუბრებთ. დიახ, ამიტომ ჩვენ ამაზე მოდით დავკარგავთ დროს. ვისაუბროთ რესტავრაციისა და ხაწერის მიმართულებაზე. რა არის ძალიან საინტერესო? ზუსტად ისევე ხომ მეკითხა რომ აი რომ ვთქვათ, ვისწავლე ძალიან კარგი მერე რა. აი მე რეალზე მინდა გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ დღეს ისეთ სიტუაცია, რომ სამუშაო პირობებთან დაკავშირებითაც გეტყვით. ძალიან საინტერესო იყო ის, რომ აღსანიშნავი და დიდი სასიხარულო ამბავია, მე მგონი სასულიერო აკადემიის, არ მარტო სასულიერო აკადემიის, ზოგადად საპატრიარქოსაც, რომ თქვენ მოგეხსენებათ გელათის ღვთისმშობლის შობის ტაძრის მდგომარეობა, მაღალ ინტერესს, საზოგადოებას მაღალ ინტერესიდან გამომდინარე, მე მაინც ხაზს გაუსვა, იმიტომ რომ ძალიან ძიმ მდგომარეობაში აღმოჩნდა უხარისო შესრულებული მოჭიქული კრამიტის გადახურვით და მთელი ფრესკების დიდი ნაწილი განსაკუთრებით ველაპარაკი მაქვს თახში, დაზიან ძალიან ძიმე კატასტროფ მდგომარეობაში აღმოჩნდა. ამიტომ კულტურის მინისტრმა ქალბატონმა თეატრალურ კომიტეტს სწორი გადაწყვეტილება მიიღო პროფესორებთან შევით, რომ მიემართა იუნესკოსთვის. იუნესკოს რეკომენდაციით ჩამობრძანდა ძალიან ცნობილი ჯგუფი. ეს ჯგუფი როგორია, ერთ-ერთ მსოფლიოში ცნობილი სპეციალისტები არიან. ჰუგო, ეს იყო ალესანდრო მასარი, ჰუგო ტონიეტი, მარკო პულიერი, ვინჩენცო ჩენტანი. აი ეს ჯგუფი არის და ჩვენ შეგვარჩიეს ეს, აღმოჩნდა ჩვენ ის გულისხმობ სასულიერო აკადემიის
შესაბამისი რესტავრაციის ფაკულტეტ რესტავრაციის კათედრის პროფესორ მასწავლებლები და კურსდამთავრებულები და მე იმეც ვიტყვით რომ ჩვენი სტუდენტებიც მიიღებენ მონაწილეობას ეს ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ხოლმე რომ ყველგან სადაც ჩვენ მუშაობთ სტუდენტები პრაქტიკას გადიან ხოლმე ამ მიმართულებით კიდევ უფრო საინტერესო ის არის რომ პირველ ეტაპი დამთავრდა კვლევითი ნაწილი და შესაბამისად გარკვეული შეთანხმები მოხდა უკვე შეჯამებული ეს ყველაფერი თუ რა ტექნოლოგიით მეთოდოლოგიით მე ვიმუშავოთ რა მასალებით იტალიელებთან ერთად და მისაღები ეს ყველაფერი და მაღალ დონეზეა ყველაფერი ჩამოყალიბებული და ამ სამუშაოების შემდეგ იტალიურმა მხარემ მაღალ შეფასებას მისცა სასულიერო აკადემიის ესე ვთქვათ აი ამ ჯგუფს როგორც პედაგოგების ისე ყოფილი სტუდენტებისაც და სწორედ ამის საფუძველზე მოხდა ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება როცა კულტურის მინისტრმა გადაწყვეტილა მიიღო რომ ჩვენი კურსდამთავრებულები წარჩინებით დაამთავრებს სამაგისტრო პროგრამაზე იქნება გაგზავნილი ყოველ წელს რომში, რომის საერთაშორისო რესტავრაციის ინსტიტუტში. ეს არის არჩევანი ჩვენ გავაკეთეთ, მან განაცხადა ნებისმიერ სოფლიოს ნებისმიერ წამყვან უნივერსიტეტში შესაბამის მიმართულებითო და ჩვენ ეს იტალიელებს თხოვეთ და აღმოჩნდა მართლა ასე ახლა წამოგიდგენეთ, რომ სწორედ რომზე ქონდა საუბარი, თუმცა მიულოცეთ, რომში არის ყველაზე უფრო ესე იგი წარმოჩინებული და ყველაზე მაღალი დონის ეს უმაღლესი სასწავლებელი და ეს ძალიან გვახარებს, ძალიან გვახარებს. ძალიან დიდი წარმატება, რა თქმა უნდა. დიდი წარმატება ჩვენს. და თქვია, ხე ნაყოფით შეიძლებაო და აქედან გამომდინარე თუ როგორ მაღალ აკადემიურ დონეზე ფუნქციონირებს და მუშაობს თბილისის სასულიერო აკადემია და სემინარი, ამაზე ყველაზე მეტად სწორედ სტუდენტები და კურსდამთავრებულები მეტყველებენ. მე მქონდა, რა თქმა უნდა, შედეგი. მე მქონდა პატივი დავსწრებოდი საბაკალავრო ნაშრომების დაცვას თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში, როგორც რესტავრაციის, ასევე ხაწერის მიმართულებით და მართალი გითხრათ, მართლაც გავოცდი იმდენად მაღალ აკადემიურ დონეზე იყო წარმოდგენილი ნამუშევრები სტუდენტების მიერ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ საბაკალავრო ნაშრომების დაცვა და შეიძლება და მინმეს შეშლოდა, რომ ხომ არ არის შემთხვევით მაგისტრების დაცვა. აქედან გამომდინარე, აი ბატონო ლაშა, თქვენ მინდა გითხოთ, თქვენ ბრძანდებით პედაგოგი ხაწერის მიმართულებით და სწორედ თქვენს მიერ მომზადებულმა ბავშვებმა წარმოადგინეს ნაშრომები, აი თქვენს მიმართულებაზე მოგვიყვეთ, რითი არის გამორჩეული ხაწერის მიმართულება თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში და რამდენად რთული იყო მიუხედავად ორწლიანი პანდემიისა და ეს დისტანციური სწავლებისა ამ დონეზე ნაშრომების წარმოდგენა ბავშვების მიერ. პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. აი ბატონმა მერაბმა ბრძანა რომ თუ არასაც სასულიერო აკადემიაში უნდა ისწავლებოდეს ეს დარგები. რადგან ხაწერა არ არის მხოლოდ ხელოვნება და ესთეტიკური ტკობის საგანი, ასე ვთქვათ. მას შინაარსი გააჩნია და ეს შინაარსი უპირველესად ღვთის სიტყვა არის, რომელზე დაფუძნებითაც შემდეგ უკვე იქნება ხატი. აქედან გამომდინარე, სასულიერო აკადემიაში ფაქტიურად სასულიერო აკადემიის ყველა მიმართულება, თუ კი რაიმე სპეციალობა და სფერო არსებობს, ჩვენ სტუდენტებს ეს პროფესორ მასწავლებლების უყველა ემსახურებიან. ასე ვთქვათ, ეს იქნება თეოლოგიური ნაწილი, ეს იქნება სახელოვნებათმცოდნეო ნაწილი, ხატვა, ცალკე აღებული ენკაუსტიკა გვაქვს დამატებული ჩვენ სწავლების პროგრამაში. და ეს სწავლების პროცესი 4 წელი მიმდინარეობს და ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ გაწელილი გეგმის მიხედვით მივდივართ დასასრულისკენ. რა თქმა უნდა, პანდემია ძალიან რთული პროცესი იყო, იმიტომ რომ ეს ჩვენ საგმოგეხსენებათ სახელოსნოებში ვმუშაობთ და პრაქტიკული მეცადინეობები არის და მნიშვნელოვანი არის სახელოსნოში პროცეს პედაგოგი ესწრებოდეს და თვალყურს ადევნებდეს თუ როგორ ხდება სტუდენტის განვითარება. ამ მხრივ ცოტა რთული იყო, თუმც მინდა ვთქვა, რომ შედეგის მომცემი ახაც ესე ვთქვათ რაღაცა სარგებელი ნახეთ თავისებური, რადგან ბავშვები უკვე სტუდენტები საკუთარ სახლებში მოწყობილი ქონდათ ის გარემო და ესე დისტანციურად მეც როგორც პედაგოგს ფაქტიურად ნაბიჯ-ნაბიჯ ახლიდან მომიწია ყველა იმ პროცესის გავლა, რომელიც ოდესღაც მე თვითონ გავიარე თავის დროზე, როცა სტუდენტი ვიყავი და ასე დისტანციურად ჯერ მევშრომობდი, მევქმნიდი გარკვეულ მონახას, შემდეგ სტუდენტებს უგზავნიდი, მე ისინი თავიანთ ნამუშევრებს გვიბრუნებდნენ და ასე გადავლახეთ ეს პერიოდი.
Ai Thomas mîndau câteva, n-ați cunoscut armoad gînetul, ați avut calaurul nașromi, ră compoziția ei cu estra, ră nemușevari, coro magui cu etă, cupuri, coro cartuici, ați avut calaurul nașromi, dar tânăr ce niște studente bise să cheie patru magui trot. Mîndau cu etă nețad mușeaba, imușeaba. Magui salmă bîți, mîndau salmă bîți, când este alema porabels, ce ani nemușevari, tiri tădi nemușevari, co. Mirkmis compoziția asta n-a găsit. Ceeni mimartule băt monumenturi hatrobis restaurația ziritadet. Dar am dat gândul Mirkmis compoziția. Am compoziția ze mușa obdit. Sami adamiani me Nino Sulakvelite da Tatia Hupenia. Da, gzalian mișnelovani go ispakti rom. Am namușevarze, auzilebeli, orom, mirtmaneti, unda gagoitualis ine binada, unda opilicom, scausi, eti adamianis, helzerisa. Meu picropro, es mocemulo baradčen, da sa hulikone, da es mizani, șevas rulet, da namușevar, ce se va misat, misati gamo video, rogoric, čap krebuli. Am stanove. Individualuri nașromi bicicleta. Am avut bolida. Tematica aici. De iacta tematica aici. Tminda asureli mame bici ce s-a xep. Asureli mame tânda caușire bici. Da, ce n-au urcit. Tminda Iosif Alaverdelis. Tminda Isa Tilknelis. Da, tminda David Garegelis. Hatebi. Șevas rulet. Tapaze. Da. Eset Italian Cargida, eset Camovida, Rogoric, Quindo Darom Gamusulicoda, Rogorsac, Kuthodnen, Čuani, profesor Masalov. Dar actorii Zalin Magali și Paseba, da, im se hurăt comisii, scan. Da. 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 Hezuan, cartul. Mi-a făcut imi s-aru, zalim bi urib domariu bași agara, tu ca da s-re cilia, dar se șendec, magram. Cdilo, tu unda țăru ai nimuși schva, ara cartul i-a avut, mai tu da gadmova cartulot. Da, ragața ai mșua sau cu nelgan sa cu te metru, mete mete samite sau cu nist ilis mi hedui. Dar am altul stil zi, la pară că ce s-a stau lebe, jerdiev s-a stau lebe, s-a dat zuzdat din tehnologii, metodologii, tehdeba. Șestrul leba, îmi zveli masale, bidrogorci, zicneba, pigmente, bi, cui s-a dat, mi se sare, bi, bi, ti, ma, veșe, ma, sebi, șema, ca și debeli, ești, emulsia, i, cneba, tu, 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 azeni, tuton, roca, studente, bi, a, kete, bi, mo, sam za debeli, se, ca, da, pe, bi, cneba, tu, monitor, bhatrobi, șem, tu, vaši, kedelis, zgavsi, a, ca, zustati, give, procese, bi, ta, grunte, bi, șestrul leba, la, ki, da, paro, așe, ne, da, monitor, șem, tu, vaši, ჩვენ ვიხილეთ რომ ეს კედლის იმიტაცია მხრივ კედლის ხოვერტ წარმოადგენთ, ამიტომ შესაძლებლობა იყო ზუსტად ისეთივე მეთოდით, როგორც შუა საუკუნეების დროს ხდებოდა და იმავე მეთოდით დამუშავება და გადატანა მხატვრობით. ამ შემთხვევაში ძალიან ღირებული და მნიშვნელოვანი, ამიტომ აი ბატონ ლაშას რაც ბძანა კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვათ ჩვენი ფაკულტეტის, ჩვენი ფაკულტეტის სამივე მიმართულებაზე ძალიან მნიშვნელობას იმიტომ დღეს Patriarhis didam sahurebi, zalim umral, dam revili eclesie, știi, eclesie, vișe să bam, mi-a dat zalim biuri, ahal eclesie, știi, debat, am eclesie, știi, debat, rugur, tu ești în bloc proces, zalim camartulat, ico de neraris, eclesie, da, ca să gudezi mișinul unei idei, mi-si muhat, mi-si piros, restauratorul ebi, ghe, hat, ere, biertat, am coele pe sastrul ebi, da, sara, e nahati, e sara, e spero, sadat, unde ico de sarmato teologuri nații, la mediu iconografie, mi-si programul nații, am tenat urat, rugur, urat, e nebezganagebuli. Da, am avut pele pești, centan, este auleba, mi-am dinare, uzra, a doua bagme de scoala pe patria, care stăm sahureba, tu ți-ai nedit cu urat, vreau să fac cedă, o ci, da, slaje, mama Gheorghe Mizana, i că, rog, ci s-au ureto, este patria, da, e nahao, este umagles, m-am opil, vas bi greb, dar a curtheva lucța, in curthevi șestrule bis, Cărculie, ce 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 ce
სიდუხჭირია, ყველა ვერ ახერხებს უცხოური ესე უცხენის სწავლას, მithumede ძალიან ბევრი აიონებიდან მოდიან ძნელია დღეს ამის და აუცილებელი პირობა უნდა იცოდეს უცხოენა. წელს უკვე გამოიჩა ჩვენი სტუდენტი რომელიც ჩართულია ხალხაშორის გელაქსის მხატვრობის რესტავრაციაშიც, მან უკვე გარკვეული პრაქტიკა გაიარა, ძალიან მაღალი ცოდნა მიიღო, რისი მიღება შეგვიძლია მიგვეცა და მაქსიმუმი მგონი მივეცი და ჩვენ შეგვიძლია. და ეს არის ნიკოლოზ კიკნაძე, უკვე მზათარი, უკვე ორი წელი ინგლისურს სწავლობს და ეს როგორი არის ის მაგალითი იქნება რომ ჩვენთან სტუდენტები მე უკვე გავაფრთხილე პირველ კურსზე და მეორე კურსზე რომ თქვენ ყველანი დრო გაქვთ ი მარტო ის რომ ჩვენ თქვა სასწავლებელში უმაღლეს სასწავლებელში ხდება ენის თქვა სწავლა ეს არ არის საკმარისი ამიტომ დამატებით უნდა შეძლო იმეცადინონ და შესაბამისად ამ ენის მიღმა მთავარი მაინც არის სპეციალური წარჩინებით რომ დაამთავრა ჩვენ მზათავართ რაც თავარია სახელმწიფო და მინისტრმა ეს ბრძანა და შეასრულა დარწმუნებული ვარ არაფერი წინ არ უდგას ამას ამიტომ რაღაცა კარგი რამ და დიდი რამ გადაწყვეტილება ეს ჩვენი მომავალი თაობის. თამაზი თუ აპირებს გაგრძელებას მაგისტრატურაში სწავლის, ესეც ინტერესია. რომში თუ იქნება ამ საშუალება. საშუალება იქნება დანჩენი შეძლებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩვენთან მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის და მინდა გისურვოთ წარმატება, ასევე სტუდენტებს განსაკუთრებით წარმატებას ვუსურებ. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ხაწერისა და რესტავრაციის კათედრის გამგე პროფესორი მერა ბუჩუკური, ასევე პედაგოგი ბატონი ლაშავანიძე და რესტავრაციის მიმართულების უკვე საბაკალავრო პროგრამის კურსდამთავრებული თამაზ ბიჭიკაშვილი.